გამარჯობათ ბატონებო. ასეულის, ოცეულის ჩვენი მისია ვერ დასრულდა მფარველი და უფალი იყო თქვენ. The Multinational Support Task Force is სიტყვაში. არავინ არ იცნობს ბაზის გარშემო მდებარე რაიონს ისე კარგად, როგორც ეს ჯარისკაცები. I release you from the command for your contribution. Take care. Captain Shubitidze hierbei. ვენა! საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. დიდი მადლობა გადაუხადეთ 32 ბატალიონის ალფა ასეულს შესრულებული ამოცანისათვის, რასაც მან წარმატებით გაართვა თავი და ის გამოწვევები, რაც იყო მულტინაციონალური ოპერაციის შესრულებისათვის, ძალიან წარმატებით დაასრულა. აგრეთვე ჩვენ დიდი იმედი გამოვთქვით და უსურვეთ ალფა 32 ბატალიონის ბრავო ასეულს, რომ ამოცანები შეასრულოს ესევე წარმატებით, როგორც წარმატებითაც შეასრულა ალფა ასეულმა და განავითაროს ის სახელი და ქართული სამხედრო ჟინი, რომელიც იყო აი აქ. So this was a very მნიშვნელოვანი დღე იყო ჩემთვის და ასევე ბაზა მარმალზე მომსახურე ყველა ადამიანისათვის. დღეს ქართული ქვედანაყოფის მეთაურობა კაპიტანმა შუბიტიძემ მაიორ სურგულაძისგან გადაიბარა. ორივე კარგი ჯარისკაცია. ფიქრობ, ისინი ქართული კონტინგენტის ღირსეული მეთაურები არიან და საკუთარ მოვალეობას კარგად ასრულებენ. სამხედრო თვალსაზრისით, ისინი მაღალი დონის პროფესიონალები არიან. ჩემთვის, როგორც გერმანიის წარმომადგენლისთვის, მათთან თანამშრომლობა და მეგობრობა აქ ავღანეთში ძალიან სასიამოვნო იყო. We released on them.